გამარჯობათ მეგობრებო. კიდევ ერთი ამბავი დაგიბრუნდით, რა თქმა უნდა. ესე იგი, ერთი დღე იყო, მე მოგყვებით ისტორიას. ერთი დღე იყო დიდი ჯამი, რა თქმა უნდა, რომელზეც იმ დღეს მესტუმრა ნინი ბათუმი, რომელიც მე ვიდეოში ვახსენე, წინა ვიდეოში მაქვს ნახსენები ნინი ბათუმთან დაკავშირებით, ჩამოსვლასთან დაკავშირებით, ჩამოდი თქვა და რაღაცა რომ მიმაიმუნე ასე რა და ესე იგი ნინი ბათუმი მესტუმრა მე სხვა შორის და ესე იგი ნინი ბათუმი რომ მესტუმრა იმ დღესვე შევიგზენი რომ ნინიას ბათუმის, ესე იგი ნინია ბათუმის მეგობარი არის ნინია ნიკოლეიშვილი, ჩემი მიზაშვილი, ხო და ესე იგი ნინიამ რო შეხედა ნინი ბათუმს, ეგრევე შევიგზენი ცეცხლოვანი სახლი რა დავღაც. ასე იუმორი მაქვს რაღაცა, ცეცხლოვანი სახლი შევიგზენი, ახლა ეს იუმორი, მაგრამ მართლა ცეცხლი გიზგიზებდა ნინიას სახლში. იწყოდა სირცხვილისგან, იმიტომ რომ ნინი ბათუმისთვისაც ჰქონდა მაგას მოსახდელი ბოდიში და პირდაპირ რო შეხვდა, იმენა ბოდიში, მაგრამ ფილმსიტყვების შუა ჩაიჯვარა მაგ კიდევ. აი და უკაცრავად ფილმსიტყვაობის კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში მეგობრებო ფილმსიტყვაობის კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში, მაგრამ აუქნა ასეთ ადამიანებს ფილმსიტყვაობით თუ გაცემ პასუხ რა ცდილობიან ადამიანას უნდა დაელაპარაკო კარგად, ლამაზად, გასაგებ ენაზე და ასეთ ადამიანს უნდა ელაპარაკო ფილმსიტყვაურად. ანუ შეგირებით და ამ ამბებით რა, რა გოუკეთო. დავუშვათ გელს. ესე იგი მელა მოარჯულებს? ვერ მოარჯულებს, რა თქმა უნდა. ხო. დავს მოარჯულებს გელი, ვერ მოარჯულებს. იცი ახლა ადამიანი გელია ნინია, მე ვარ დავთი და ვერ მოვარჯულე ნინია მე. ხო და ესე იგი ამიტომ გადავედი ფილმსიტყვაობაზე. და ასეთი რა ვქნა, ასეთი ვარ მე. ერთხელ ეს იქნება რა. ესე იგი კოსტა გავრილასი წერს ერთ-ერთ წიგნში, რომ ესე იგი ბიძაშვილიო სანამ დაიწყებს ბლატასო, უნდა დაადუღო. მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ დავადუღებ, იმიტომ რომ ესე იგი ეს იჯება სისხლის სამართლის კონტექსტით, ხო? ესე იგი ეს იჯება და ციხეა ამაზე და ამიტომ ციხე რომ არ იყოს მე აღარ დავადუღებდი. ამიტომ შემოვიფარგლებ ბილსიტყვაობით, მეგობრებო. ყველა ბიძაშვილს დაწერეთ კომენტარებში, ყველა ბიძაშვილს აგრესიულად ექცევით თუ არა. თუ ესე იგი შეგიძლიათ თქვენ რომ აგრესიულად მოექცეთ ბიძაშვილს თუ არა, ეს დაწერეთ კომენტარებში. ანუ დაწერეთ კომენტარებში თუ შეგიძლიათ აგრესიულად და თუ მოექცით ოდესმე აგრესიულად ბიძაშვილს. დაწერეთ კომენტარებში. თუ ამ შემთხვევაში იმსახურებს ნინი აგრესიულად მოქცევას, ეს დაწერეთ კომენტარებში. მეგობრებო. და მე რა თქმა უნდა ამ კომენტარებს ამოვგრიმობ და რა თქმა უნდა ვისი კომენტარიც მე მომიწონება ყველა ვიდეოს დავლაიქებ. თვითონ თუ დამილაიქებს..